Քალბატონი 10 უპრაშვილი ყავს უკვე ხაზე, რომელსაც მივესალმები. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონი 10, რომ ხართ ჩვენთან ხაზე. მოგესალმებით. ქალბატონო ნათია, სანამ თქვენ შემოგვერთებოდი, ჩვენ გარკვეულწილად მიმოვიხილეთ ის საჭიროება, რომლებიც დგას დღეს ადგილობრივ მოსახლეობაში და თქვენგანაც რა თქმა უნდა გვაინტერესებს, რატომ ტელეარხი, რატომ გადაწყვიტეთ რომ ასე გებრძოლოთ რუსულ პროპაგანდასთან? პრინციპში ეს არ არის მხოლოდ რუსულ პროპაგანდასთან ბრძოლის პროექტი, ეს მათ შორის არის ჩვენი მოსახლეობის ინტეგრირების ხალხშემწყობი პროექტი. მივესალმები ჰეშტეგს, მის აუდიტორიას, მე მინდა დაგიდასტურო ჩემი პატივისცემა და მადლობა გითხრათ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა სამო, მე ნაბლად ვამაყობრო თქვენი ტიპის კონტენტი არის ჩვენს სატელევიზიო სივრცეში. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ესე კარგად მუშაობთ, არის რეგიონები, სადაც სწორედ ენობრივი ბარიერის გამო და აგრეთვე ტექნიკური პრობლემების გამო მაყურებელი სამწუხაროდ საქართველოში წარმოებულ ქართულენოვან პროდუქტს ყავს ნაკლები და ეს არსებით გამონასახნეს ამ ადამიანების ინტეგრირების პროცესს. სულ რაღაც გუშინ წინ გამოქონდა მაგათაც ფაოს კლოები, გაეროს კლოები, ფერმერთა ინფორმირების კუთხით და ძალიან საგანგაშო მონაცემებია მართალი გითხრათ, განსაკუთრებით სწორედ სამცხე-ჯავახეთის რეგიონიდან, სადაც აღმოჩნდა, რომ მოსახლეობა თავიდან ბოლომდე დამოკიდებულია არასაქართველოდან მაუწყებელ მედიებზე და ძირითადად ტელეყურების მაჩვენებელია ძალიან მაღალი. ეს არის რითია ქალბატონ ნათია, ეს მონაცემები განპირობებული? ჩვენ წავიკითხეთ და ვნახეთ, რომ დაახლოებით მოსახლეობის 40% ძირითადად მაინც რუსულ არხებზეა დამოკიდებული. როგორც ამბობენ ადგილობრივები და ზოგადად სხვა კვლევებით, შეიძლება ეს მაჩვენებელი გაცილებით უფრო მაღალი იყოს. თუმცა ერთია, რომ თქვათ ამ არხების გავლენა მაღალი, მაგრამ ამის საპირწონე თქვათ არაფერი კეთდება, არ არის დამატებითი შეთავაზებები. ამიტომ ჩვენ გონია, რომ ერთის მხრივ გვჭირდება გასაგებენებზე მაუწყებლობა და კარგია, რომ სამცხე-ჯავახეთის მუქსში, რომელიც ახლა ხან ჩაერთო, იქნებიან ჩართული ადგილობრივი ტელევიზიები, ორი სამხურენოვანი არხი, მაგრამ ამავდროულად არის, რადგან ჩვენება ზოგადად ადამიანებში, რომ რუსულ ენაზე უყურონ კონტენტს, აუცილებლობა დავინახეთ, რომ ყოფილიყო რუსულ ენაზე მაუწყებლობა. საინტერესოა, ქალბატონათია, ტელევიზია რაზე გააკეთებს აქცენტს? ეს იქნება შემეცნებითი გადაცემები, საინფორმაციო გამოშვებით თუ ზოგადად ანალიტიკაზე იქნება გაკეთებული აქცენტი? თქვენი აზრით, თუ გარის კვლევა ჩატარებული, რას ითხოვს მოსახლეობა, რა ის მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, ის იმერება სურთ? ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, რაც გვაქვს, არის აუდიტორიის არცოდნა ამ რეგიონში, იმიტომ რომ აუდიტორიის მოთხოვნების კვლევები ძალიან ძირადად კეთდება ამ რეგიონში. შესაძლოა ეს ერთ-ერთი რეგიონია, რომელიც საერთოდ არ ხვდება რეიტინგების კვლევებში, იქ არ დგას არც ერთი მთველი მანქანა, შესაძლოა ჩვენ არ ვიცით კონკრეტულად რომელ პროდუქტზე აქვს აუდიტორიას რეაგირება, თუმცა არის გარკვეული კვლევები, დამატებითი კვლევები, რომელიც ტარდება თქვა წელიწადში ერთხელ ან ორჯერ. ეს არის საზოგადოებრივი აზრის კვლევები, ჩვენ ჩაგვიტარები ამ მსგავსი და ამ კვლევების შედეგად შეგვიძლია თქვა, რომ ინტერესი არის უფრო მეტად იმ კონტენტის მიმართ, რომელიც უშუალოდ მათ ეხება. მაგალითად, აგროთემატიკა არის ძალიან საინტერესო, სწორედ ამიტომ ერთ-ერთი პირველი პროგრამა, რომელსაც ჩვენ ადგილობრივი აუდიტორია შევთავაზებთ, იქნება სწორედ აგროსიახლე. საინტერესოა კიდე რა შეცვლის მსგავსი ტიპის ტელეარხების დაფუძნება და მაუწყებლობა, რა შეიძლება შეცვალოს გარდა იმისა, რომ აღმატყურებელს მიაწვდით ინფორმაციას ქართულ ენაზე და არა მარტო ქართულ ენაზე, საინტერესოა სხვა რა შეიძლება შეიცვალოს? ჩვენ პირველ რიგში გვინდა გავზადოთ მიმზიდველობა ციფრული პლატფორმის, იმ პლატფორმის, რომელზე საჭირო საზოგადოებრივი მაუწყებელიც მუშაობს. ეს არის უფასოდ ხელმისაწვდომი პლატფორმა, რომელიც არის ლეგალური პლატფორმა რეალურად ადგილობრივი მოსახლეობისთვის და რომელიც კარგი გაგებით კონტროლდება საქართველოს მთავრობის მიერ. ხო, ანუ აქ ასე თუ ისე ლიცენზირებადი სიხშირეები აქვს, სადაც ავტორიზებული მაუწყებლები მაუწყებლობენ, რომელთა კონტენტს ასე თუ ისე ჩვენ ვიცნობთ. და გვინდა, რომ შევზღუდოთ პირატული თანამგზავრული მაუწყებლობის გავრცელება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ პლატფორმაზე იყოს მეტი და მეტი საინტერესო კონტენტი. ამ შემთხვევაში ჩვენი ინტერესი, ისე როგორც საზოგადოებრივი მაუწყებლობის ინტერესი და სხვა კერძო ტელევიზიების ინტერესი, არის საერთო ყველა ტელევიზიის, რომელიც ღია სიხშირეზე მაუწყებლობს. პირველ რიგში ამოცანა სწორედ ეს აქვს, რომ გავზარდოთ სიხშირული მაუწყებლობის მიმზიდველობა აი ამ რეგიონში და გგონია, რომ თუ ორი სამხურენოვანი არხი გვექნება ადგილობრივი, მათ შორის აქ იქნება ქართული კონტენტიც, ისე ერთი რუსულენოვანი არხი და პლუს ის, რასაც ჩვენ ქართულ არხებზე ვაკეთებთ ადგილზე ქართულის მცოდნე მოსახლეობისთვის, ეს უფასო პლატფორმა იქნება უფრო მიმზიდველი ადგილობრივი მოსახლეობისთვის. ქალბატონო, როდის უნდა ველოდოთ არხის ამოქმედებას?
არხი შიდა ეთერი ჩვენ გვაქვს ჩართული, ჩვენ ძალიან დაგვიტვინა გვარდი ჩვენი პარტნიორები, ეს არის Deutsche Welle, BBG-ის პროგრამები, ამერიკის მუშთა რადიო თავისუფლების, ასევე კოლეგები ესტონეთიდან და უკრაინიდან, ჩვენ მათი კონტენტი, ეს არის უმეტესად გასართობი, შემეცნებითი დოკუმენტური ფილმები, ეხლა გვაქვს. საინტერესოა დაფარვის არეალზე სულ ვისაუბრეთ, ეს ხო და მხოლოდ სამცხე-ჯავახეთზე იქნება დაფარვის არეალი, თუ შეიძლება სხვა რეგიონებშიც უყუროს მოსახლეობა თქვენს როგორც და წინას არ ვიცი უკვე ძალიან საინტერესო და არხს. სიხშირული მაუწყებლობა ჩვენ გვექნება მხოლოდ სამცხე-ჯავახეთის რეგიონში, იფარება სამცხე-ჯავახეთის რეგიონის სულად გარდა ბორჯომისა, ეს ცალკე თითადა ქართულენოვანი მოსახლეობა ცხოვრობს, შესაბამისად არც იყო რეალურად მიზანი რომ ბორჯომი დაგვეფარა. რაც შეეხება სხვა რეგიონებს, ჩვენ უფასოდ მივცემთ ყველა ფასიან ოპერატორს ამ მაუწყებლობას, არავის შეუზღუდავთ და მოუთხოვთ თანხას ამაში, შესაბამისად გონია რომ სხვა რეგიონებში შევალოთ უფრო ფასიანი პლატფორმებით და ვისაც აქვს სურვილი რომ თავის აბონენტებს მიაწოდოს ჩვენი ტიპის მაუწყებელი, სიამოვნებით შევთავაზოთ ამახს უფასოდ. იცით რომ ეხლა ცალკე აქტუალური თემაა, რომ მაუწყებლები ითხოვენ კონტენტში ფულს, ჩვენ ამ თანხებს არ მოვითხოვთ და ალბათ სხვა პლატფორმებით იქნება ეს კაბელური ქსელები თუ IPTV მაუწყებლობა, გვექნება მიწოდებული სიგნალი სხვა რეგიონებისთვისაც. გასაგებია, წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნათია, ნათია კუპრაშვილი ტაქტივის ერთ-ერთი დამფუძნებელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი წამოწყების კარგი საქმე კეთდება ინიციატორი.